ლინდა მირგადია, ზანის საჯარო სკოლა, მე-11 კლასი. ასე უნდა გადავარჩინოთ მეგობრებო. მოვაჟამი და გაგვიძახებს ამდენზე. და ჩემი ყოფა, მისი ხატი, მისი ფერწერა არარაობის სათვალავში ჩაიძერწება და გაცუდდება ყველა ნივთი და განძეული და მიდის, მირწევა ჩემს ხეო, ხოლო თრობა და სიყვარული ოქროს ლერწებად შეზრდია სულს და ღამეს მისდევს და ილეწება დრო. წარმოლობის მოციქულად გარდაქცეული მიდის ცხოვრება მიჩქარს, მაგრამ ამავ დროს ვეჭვ ხელოვნება მახსასრული გადამივადოს, ხოლო სულია უსასრულოდ მოასპარეზ და დრო, რომელსაც იმორჩილებს მხატვრის გონება, ხან არენაზე წარმოჩინდება გრძნობის გარეშე, ხან ყოველივეს გრძნობელობით ეპატრონა. შვილო, განვიგდე მძიმე უღელი, სახარობელი უნდა გახარო გუნდრუქს, გიკმევენ მეგუნდრუკენი ნავარ დალო და ნაზამ ბახაი. საკვდარს ჩვენსას მზემან მოხედა, ხინი მოვქარგე ბედის ქარგაზე და სარბიელი მე ამბოხეთა მოვირბიე და მოვი დარბაზე. ყველა დააღმართე მკლავი ნაცადი, კვლავ გულმა გარმანი ჟამი ვიგულე კაცი, კაცს ვყორცნე კაცად კაცადი, ხმლით ბედაურზე ვამაი ვიკურე. სისხლის წილ რეკდა მთიე, თვალში ჩამიდგა უცხო სიალე, მზეს შევუსართე გადამთიელი, მზე ქარიშხალში მოვაბზრიალე. ბრავო! მადლი აღმითხოვს დამბადებელი ამ უჩვეულო წყალობისათვის. ცის დასავალთან მოდგა და ის კვლავ აღმოენთო საღამოის უტყვი მშვენება, ხმა მესიტყვება ადონაისი, თუ ანგელოსი მესიმღერება. ზები სად ახარ, როკვენ სეფენი კვლავ ამღერდება ჩემი ოცნება მზით, შეივსება შესავსებელი ცა, ვარსკვლავებით შეისოსნება. მე კი შენს პირიქს დავემგზავრებ, ზაგარ მივანე ნათლის ნაკადო რომ გამარჯვების საგალობელი ცის დარბაზებში ამოხაღარო. ერმან ვერაფერი მოიმანხისაო, ძლეობს კიპარისის ღერო, ფრთეო ნათლისაო, ფრთეო ნათლისაო, შარავანდისაო ჩემო. რომელიც სადინარმა შესართავ შევიდა, კვლავ წრიდან გასაღწევად და გასაკეთად, ჩამომხობილა ზეციური ბანი და ერდო და ფრთები ჩვეულ სიმსუბუქეს გრძნობენ ნაკლები. ალბათ სანთელი სასანთლეში დროებით ენთო, გარდაქცეულა სივრცეები რკინის საკნებად მხოლოდ შენ იცი ერთადერთმა უფალო ღმერთო, რაც ვერად უღერთ ანგელოზებს ეს გასაგები. ყოფიერების მარცუხებში უნდა გავება, კვდება სიცოცხლე უოცნებო და უკვდავება და სულიც, ზეცას მოწყვეტილი და ქვათქცეული, ხდება მსახური ქვეყნიური ზმის და ადათის. სიმკვრივეს ერთვის ხელოვნება, ბავშვის სხეული და ღმერთის ნაცვლად ხელოსნების ხელში გადის. ბრავო!